კორონავირუსმა ქართველ მუსიკოსებს მსმენელთან დიდ თუ მცირე დარბაზებში შეხვედრის ყველანაირი საშუალება ჩამოართვა. სოფლიოში შექმნილი ვითარების გამო უცხოელი ვარსკვლავები თაყვანისმცემლებს სახლში დარჩენისკენ მოუწოდებენ და კონცერტებს სოციალური ქსელების საშუალებით შინიდან უმართავენ. პირველი, ვინც ქართველ მუსიკოსებს მსგავსი პრაქტიკის განხორციელების საშუალება მისცა, მუსიკოსების სალი შუბითიძისა და შაკო ღელეყვას იდეით შექმნილი გვერდი არტიდეპრესანტია, რომელმაც ფუნქციონირებს ბათ 15 მარტს დაიწყო სოფო ბათილაშვილის, ზვიად ბოლქვაძისა და ნიუტონის კონცერტით, რომელიც არტიდეპრესანტის გვერდის საშუალებით კლუბ 10:11-დან გადაიცა. აღსანიშნავია, რომ კლუბში მხოლოდ მუსიკოსები იყვნენ შეკრებილები. შემდეგი ლაივი ამავე გვერდზე რამდენიმე დღის შემდეგ ვიხილეთ, როცა მსმენელის წინაშე ასევე დისტანციურად წარდგა ჯგუფი ირიაო. ლენო რეკორდსის ორგანიზებით ასევე დისტანციური კონცერტი ხმის ჩამწერი სტუდიიდან ახლად შექმნილი გვერდის საშუალებით გამართეს ნინო კათამაძემ, ასევე ჯგუფმა აუცაიდერ და 22 მარტს ამავე არხის საშუალებით საკუთარ მსმენელს შეხვდა ლაუდსპიკერზე. პირველი არხის მუსიკალური გადაცემა აკუსტიკა ქართულ მუსიკოსებს საკუთარ სოცქსელებს უთმობს ასევე შინიდან კონცერტების ტრანსლირებისთვის. ჰეშტეგით სახლიდან და დევიზით მუსიკა არღვევს საზღვრებს აკუსტიკის საშუალებით მსმენელს სასიამოვნო საათები გაატარებინეს პიანისტმა გიგი, ჭიპაშვილმა მებონუცუბიძემ და პანჩომ. კონცერტების სერიები გრძელდება და ამ გვერდებზე კიდევ ანონსდება ახალ-ახალი პერფორმანსები. თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ მუსიკოსთა დიდი ნაწილი ამჟამად შემოსავალს მოკლებულია და ისმის მოწოდებები იმასთან დაკავშირებითაც, რომ მსმენელმა თუნდაც მცირე თანხით გაუწიოს მათ ფინანსური დახმარება.